უანგარო დონაცია არის სოციალური პასუხისმგებლობის და ჰუმანიზმის უმაღლესი ფორმა. ერთი დონაციის ფარგლებში შეიძლება სამი სიცოცხლის გადარჩენა. მე ვარ უანგარო დონორი 2012 წლიდან. სისხლის ბანკის გახსნის დღიდან ვარ უანგარო დონორი, რაც მნიშვნელოვანია პაციენტის ჯანმრთელობისთვის. მე სისხლს ჯონში ვაბარებ. უანგარო დონაცია მნიშვნელოვანია სიცოცხლის გადასარჩენად. მე სისხლს ჯოენში ვაბარებ. სისხლის უანგარო დონორობა არ არის მხოლოდ სამედიცინო ქმედება. ეს არის ადამიანობის და სოლიდარობის გამოხატულება. ჩვენი ფსიქოლოგების პროფესია გულისხმობს მოსმენას, ემპათიას, ემოციურ მხარდაჭერას. სისხლის უანგარო დონაციით კი შეგვიძლია ფიზიკური მხარდაჭერაც გავუწიოთ ადამიანებს, რომლებსაც სისხლი სიცოცხლისთვის სჭირდებათ. გსურთ გადაარჩინოთ სიცოცხლე? გახდით უანგარო დონორი, შემოუერთდით ჩვენს გუნდს.